გამარჯობა. დღეს 21 დეკემბერია და თქვენ უყურებთ ყოველკვირე ულსა ინფორმაციო გამოშვება ობიექტივს. გასულ კვირას წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომათა დარბაზში გაიმართა საფინანსო საბიუჯეტო კომისიის სხდომა, რომელსაც უძღვებოდა საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარე ილია გულუა. კომისიის წევრების გარდა სხდომას ესწრებოდნენ გამგეობის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის წარმომადგენლები. კომისიის სხდომაზე განხილული იქნა ხუთი საკითხი. დასასრულს საფინანსო საბიუჯეტო კომისიის თავმჯდომარემ და წევრებმა დღისეს წარმოდგენილ საკითხებზე ვრცლად იმსჯელეს. მათი თქმით, კომისია რეკომენდაციას უწევს წარმოდგენილ საკითხებს საკრებულოს სხდომაზე განსახილველად. ჩვენ კიდევ პრიორიტეტად დავსახოთ, მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება, რომ მივიდეს იმასთან, ვინც მასთან მუშაობს. მოკლედ, 275-დან გაიზარდა ბიუჯეტი მას შემდეგ, რაც განიხილეთ და დაგვიბრუნეთ. $267,000, აქედან $200,000 დავუმატეთ ცხელფასების მოსაწესრიგებლად სკოლამდელი აღზრდის ცენტს, $55,000 დავუმატეთ კულტურის ცენტს და $12,000 დავუმატეთ სახელოვნებო ცენტს. აქ ამ ცენტრებში წავიდა ის თანხა ცვლილების, რაც იყო და ძირითადად ესე იგი ეს პრობლემური, რომელიც იყო და აქაც გამოითქვა თქვენს მიერ და ჩვენს ვეთანხმებით ამას, რომ პრობლემური იყო ეს ცენტრები, ეს ორგანიზაციები ხელფასთან დაკავშირებით და რამდენი პროცენტით მოუმატებენ, როგორ გადაანაწილებენ. ძირითადად ახლა ჩვენ საქასკურში ზოგადად კი ვართ, მაგრამ ბოლომდე მაინც ახლა ალბათ დაგჭირდება თქვენ ცალკეულ მათგანს შეხვდეთ და კონკრეტულად ვიზზე რამდენს გადაანაწილებენ ამ თანხებს. საკრებულო მაინც უნდა შეითანხმოს, რა თქმა უნდა, მათი ხარშთავლებები და ჩვენ ჯამში ამდე ასეთნაირად გავანაწილეთ ეს თანხები. ძირითადად აი ეს უნდა შეეხოთ თქვენს მიერ განხილულ ბიუჯეტს. ბატონო ზური, რა მაინტერესებს აი თქვენ თვით, რომ აი ცვლილებიდან დღემდე რომ დავაბრუნოთ ჩვენ ის პირველი ბიუჯეტი ცვლილებების გათვალისწინებით, ეხლა ახალი ხომ მოვიდა და რაღაც დაემატა 268,000, ხო? და საიდან გამოინახა ეს 260? კი, მე ვთქვი, ის ბიუჯეტი გვეგონა რომ იყოს სრულყოფილი, მაგრამ მე რაღაცა შენიშნები და დავაბრუნოთ. ამოვიდა ეს ციფრი დამატებული და საიდან მოვიდა? კიდევ ერთხელ გამარტო, მე ვთქვი უკვე, ესე იგი ცოტა ჩქარა ვილაპარაკე ალბათ, ეს იმება ამოცავებს არის. ანუ ეს 267,000 ლარი შემოსავლებში უნდა ისახოს, რა თქმა უნდა, ჯერ დავუმატეთ თქვენ გადასახდელების შესაბამისად, ეს აისახა შემოსავლებში და აისახა სხვა შემოსავლების მუხში. იმიტომ რომ ჩვენ იმ ბიუჯეტით, რომელიც შემოვედით, იქ არის, იქ იყო პარამეტრები, რომელიც იყო ფინანსთა სამინისტროსთან. ეს იყო ტრანსფერები, ეს იყო ქონების შემოსახადი, რომელსაც ჩვენ ფინანსთა სამინისტრო ვითანხმებს უპროსწორად. ჩვენ რომ რატომ არ შეგვიძლია, მე მინდა გამარტო, რატომ არ შეგვიძლია ჩვენ დავუშვათ ქონების გადასახადს, თუ კი ველოდები მე კიდევ და მაქვს იმედი, როგორც ახლა ვთქვი, მაქვს იმედი, რატომ არ შეიძლება რომ ქონების გადასახადს დავუმატო? თუ ქონების გადასახადს, რომელიც ფინანსთა სამინისტრომ დღეს რეკომენდაციის სახით მომცა, მე თვითონ დავუმატებ, დავუშვათ 200,000 ლარს და თუ არ შემოვიდა ეს ქონების გადასახადი, მაშინ ფინანსთა სამინისტრო მე არ დამეხმარება, ასეთი წესი არის, იმ ქონების გადასახადის შევსებაში. მაგრამ თუ ახლა 1,300,000 რომელიც არის განსაზღვრული ფინანსთა სამინისტროს შეზღუდული და თუ ეს არ შემოვიდა, მაშინ ფინანსთა სამინისტრო მეხმარება წლის ბოლოს მის მიერ რეკომენდირებულ თანხაზე. ამიტომ ჩვენ ფინანსთა სამინისტროს მიერ რეკომენდირებულ თანხა არ შევცვალეთ, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ ეს იყო აუცილებელი, ის შენიშნები, იმის გაკეთება, რომ თქვენ და რაც თქვენ ჰქონდა შენიშნები და რაც ყველა ვიცით, რომ ასე არ საჭიროა, ამიტომ სხვა შემოსავლებში იქ ჩვენ კიდევ იყო პატარ-პატარა ნიშნები, ყოველთვის ვიტოვებთ ხოლმე, ახლა უკვე ფაქტიურად არის ზედმეტად დაგებული. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ გვაქვს იმედი, რომ თუ კი ესე იგი ენგურესი გადაგვიხდეს ბოლომდე და ვაქვს ეს წლის ბოლომდე, ხო? მომავალსაც ციანად მოგცემს და ესე იგი ძველ დავალენებებს არ ჩამოგვაწევს, მაგრამ რა სწორია და მაშინ გვაქვს იმედი, რომ კიდევ გვექნება სხვა შემოსავლებში, ქონების გადასახადი, იმიტომ რომ ქონების გადასახადი იქ ცოტა არის, ინგურეზის გადასულ 200,000 ლარია და კიდევ უნდა იყოს დინამიკის მიხედვით. ამიტომ ჩვენ გარკვეულ რისკს წავიდეთ. ეს არ არის საქართველოს, ეხლა თქვენ რა თქვით, გარღვევა არის სადღაც 120. ეს არის 2015 წელს, 2015 წელს. ანუ 250 იყო შემოტანილი პროექტში და 1,050,000 ვაზდებ. თუმცა 1,050,000 ხონდა, აი ბაბა 200 მილიონი და 250 და დღეს
ასაც გადავებიან, რომ არ გამოიყენა. იმან რაც მოითხოვა დაგმაყოფილ და რაც პრინციპია. 1.50 მილიონი მაგასთან. და ეძლევა რამდენი? 1.50. 1.50 ეძლევა. მოთხოვნა ქონდა 50-50. 50-50 კულტურას ხო? 200 ბილეთი ქონდა, მოთხოვნა 200 ბილეთი. მაგალითად, 12. ხო, ესე მაგაზე ქუფნისდენს სკოლამდელი ან ბავშვებისთვის პედაგოგები რაღაც საშინო დღეში არიან, ძა პატარა ფასია და რაღაცა მაგრამ. დაახლოებით 25-დან 30%-მდე მატება შეძლებს ამ დანამატებს. ფასების საერთ ხელფასებზე ხო გამახო? ხო, აი კაცი რომელიც ბავშვთან მუშაობს პირდაპირ კონტაქტში. ამბობს საერთოდ ეს ხალხი რომ ჩვენთან ეს შეიძლება მოდის ან თუ მოვიდა ძალიან დაბალი პროცენტი. ჩვენ კიდევ პრიორიტეტად დავსახოთ, მივიღოთ ისეთ გადაწყვეტილება, რომ მივიდეს იმასთან, ვინც ბავშვთან მუშაობს. მწველი, რომელიც ბავშვთან მუშაობს, აქვს 220 ლარი და 600-700 იან თუფოს მათოფოსებს. მაშინ როცა ბავშვთან მუშაობა მთავარი და ჩვენ რაღაცნაირად გავაკეთოთ ისე, რომ მასწავლებელი, რომელიც ბაგაბახში მუშაობს, ბავშვთან კონტაქტში როა, იმან მიიღოს ის უფრო მეტი პროცენტი, რაც გასათვალისწინებელია. ეს ჩვენ შეიძლება შეიძლება ხარშა ამეთქვა, რომ წარმოადგენდა. მაშინ გავიხარიზო და მე ახლა ვაყენებ საკითხს, რომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ბავშვი, რომ მე რაღაც ისაღები, პირდაპირ მითითება უნდა კონდეს, მითითება მივცეთ მითითება სიტყვერი და საგნიანი როგორც კიდე ქალაქზე ადმინისტრაციის ოფისი არის ძება, რასაც უმარჯება. ადმინისტრაციის ოფისი არის ეს ხალხთან მიწოშავ. ორჩენ პროსი ყველაფრის გამგებელია და მუშაობს, მაგრამ მაინც ბავშვთან მასწავლებელია და მასწავლებელია თავად. დირექტორს რომ ისე დავშვა სკოლა, იყო სკოლა არა ახლა. დირექტორს რომ ისე ეს ერთი ამბავია და მასწავლებელს რომ ისე მეორე, მასწავლებელს ისე უკეთეს ადმინისტრაცია. დამიჯერეთ ეს ადმინისტრაციის ხელფასი არ უნდა გაგრძელებულიყოს, უნდა იქნას ის მუშაობს. აი ამას ამას მინდა იყოს ტელევიზიიდან გამოვა და ამაზე მოვცალე, თუ საჭიროა. ეს სიტყვა და გამოა დოკუმენტურად. ეს ახლა მე წინადადებით შემოვიდა. ხო, დოკუ ეს. როცა იქნება უნდა იყოს ისეული, რომ ამ თანხების ბადება მიდის ამისთვის, რომ თანხები წავიდეს ხოლმე და ეს ბატონო რა რომ ეს თანხები მიდის და დამატებულია ამისთვის, ეს არის კომისიის ხარია, მაგრამ ამას დოკუმენტურად ჭირდება მათი ხარშთაღრიცხვები, რომელსაც შეათანხმებს გამგებელი და ახლა ამ შემთხვევაში გამგებელია, მაგრამ საკრებულო კომისიებმა ჩემს აზრით, ახლა მაგათი რეკომენდაციებს უნდა გაიხდიოთ კონკრეტულად ყველა ამ ორგანიზაციების ხარშთაღრიცხვები. საერთაშორისო ორგანიზაცია ACF-ისა და წალენჯიხის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის ორგანიზებით ჩატარდა კონფერენცია თემაზე სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების მხარდაჭერა საქართველოში, საგრანტო კონკურსის მიმდინარეობაზე და თუ რა სახის ფინანსური და საგადასახადო შეღავათებია დაწესებული კოოპერატივებისათვის. ამ საკითხთან დაკავშირებით სხდომათა დარბაზში დამსწრეებს ინფორმაცია მიაწოდეს არასამთავრობო ორგანიზაცია ACF-ის წარმომადგენლებმა. მათი განმარტებით პროექტი ითვალისწინებს საგრანტო კონკურს მცირე ფერმერთა ჯგუფებისათვის, ან უკვე არსებული სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებისათვის ბიზნესზე ორიენტირებული საუკეთესო იდეების გამოსავლენად. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. მისი ძირითადი მიზანია ხელი შეუწყოს ბიზნესზე ორიენტირებულ მცირე ფერმერთა ჯგუფებს კოოპერატივების სოციალურ-ეკონომიკური ინტერესების დაცვასა და ლობირებას. კონფერენციას ესწრებოდნენ მოქმედი კოოპერატივების, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, საგრანტო კონკურსში მონაწილე ფერმერთა ჯგუფები, მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი პირები და წალენჯიხის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის თანამშრომლები. პროექტის განხილვისას გამართა საინტერესო დისკუსია კითხვა-პასუხის რეჟიმში და დაისახა სამომავლო გეგმები. პროექტის განხილვის შემდეგ წალენჯიხის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის ფუნქციებისა და წალენჯიხის მუნიციპალიტეტში საკონსულტაციო მომსახურების გაძლიერების პერსპექტივებზე, სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების როლზე და სხვა მნიშვნელოვან თემებზე ყურადღება გაამახვილეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახურის უფროსმა ნუგზარ კალანდიამ და ამავე სამსახურის მთავარმა სპეციალისტმა ვალერია ნიკოლაცხელიამ. მოკლედ, როგორც მოგაწვით, სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის აუცილებელი წინაპირობაა ჩამოყალიბდეს სასოფლო სამეურნეო კოოპერატივები. უკანასკნელ წლებამდე საერთოდ საქართველოში სოფლის მეურნეობა როგორც დარგი არ არსებობდა. მაგრამ
შემდეგში დადგა თესლიში ასეთნაირად საკითხრო რაღაცა იყო მოსაფიქრებელი, რაღაცა პრაქტიკული ნაბიჯები გადასადგმელი და მოხდა ის, რომ შეიქმნა სამსახური, რომელსაც ჰქვია საინფორმაციო საკონსულტაციო სამსახური. ამ სამსახურს აქვს ორი ძირითადი ფუნქცია. პირველი ფუნქცია ეს არის, რომ რეალური და ობიექტური ინფორმაციის მოპოვება, ბაზის შექმნა, საერთოდ რა მდგომარეობა არსებობს აგრარულ სექტორში, და მეორე არის სწავლება, მონიტორინგი, ტრეინინგი, სტრატეგია, მიმართულება, პრიორიტეტების განსაზღვრა და ასე შემდეგ. სამსახურს აქვს აგრეთვე ამოცანა დაღებული ის, რომ ტრადიციულ დარგების გარდა სხვა ეკონომიკურად გამართლებული მაღალი შემოსავლების მქონე დარგების განვითარება, რომელიც ეხება ხორმას, კივს, ეხება ფეიხვას, მიმდინარე წელს პირველი გამოცდა ტარდება ლურჯი მოცვთან დაკავშირებით და სოფელ ნიისთემში დაინტერესებულმა პირებმა აჭარიდან შეიძინეს ლურჯი მოცვის ნერგები და ამით უკვე პირველი სადემონსტრაციო ნაკეთის ჩამოყალიბება ხდება და გაზაფხულიდან შეიძლება ამან უფრო მასშტაბური ხასიათი მიიღოს. ცალკე მინდა შევეხო არასამთავრობო ორგანიზაციებთან მუშაობას და ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ACF-ი, მისი ზონალური კოორდინატორი ბატონი გიორგი, ჩვენთან უკვე თითქმის სამსახურის ფუნქციონირების დაწყების დღიდან მუშაობს. ძალიან ბევრი სწავლება, ძალიან ბევრი ტრენინგი, ძალიან ბევრი მესარგინობა, ძალიან ბევრი დიდი მხარდაჭერა და ძალიან, ესე იგი, ბევრ საკითხებში დაფინანსების საკითხი გადაწყდა ამის მუშაობა. მე მინდა პირველ რიგში ამათ მადლობა უნდა უთხრა აი ამ მხარდაჭერისათვის და ყველა იმ საკითხების გადაწყვეტისათვის, რომელიც ექსტენციასა და სოფლის მეურნეობის განვითარებას ეხება. ჩვენ ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამ მიმართულებით მომავალ წელსაც და შემდგომ წლებშიც ალბათ მუშაობა უფრო მიზნობრივი და მუშაობა უფრო ეფექტური გახდება. კონკრეტულად ACF-ი, რომელ ორგანიზაციასაც მე წარმოადგენ წალენჯიხაში, ახორციელებს ამ პროექტს სამ მუნიციპალიტეტში. ეს არის წალენჯიხა, ზუგდიდი და ჩხოროწყუნი. ამ ორგანიზაციის ძირითადი მიზანია ხელი შეუწყოს სასოფლო სამეურნეო კოოპერაციას, რადგანაც კოოპერირება არის ის გზა, რომელმაც უნდა გამოიყვანოს ჩვენი სოფლის მეურნეობა ღრმა კრიზისიდან. აგრე უნდა ვთქვა, რომ ეს ახალი მიგნება სულაც არ არის და ევროკავშირის ქვეყნებში 80% სასოფლო სამეურნეო წარმოებისა იწარმოება სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მიერ და ამდენად ეს გზა სპეციალისტების, ამ დარგის სპეციალისტების დაკვირვებით, გამოკვლევით არის ჩვენთვის მისაღები და ევროკავშირის მიერ გამოყოფილია გრანტი ამ კუთხით, რომ მოხდეს შესაბამისი ღონისძიების გატარება და ხელი შეეწყოს ამ პროცესს სასოფლო სამეურნეო ოპერირებას. მე წარმოადგენ საერთაშორისო ორგანიზაციას ACF-ს, რომელიც გაერთიანებულია ინგლისურ ორგანიზაციო ოსმანთან კონსორციუმში. ჩვენ ვახორციელებთ პროექტს აგრო კოოპერატივების განვითარების თვალსაზრისით. დღესაც ჩვენ ვიყოფებით წალენჯიხაში, ტარდება მორიგი შეფედრა, კონფერენცია, სადაც მოსახლეობას, ფერმერებს, ადგილობრივ მთავრობას მოახსენებთ პროექტის შესახებ. დღეისათვის წალენჯიხაში ჩატარდა ჩვენი საგრანტო კონკურსის პირველი ეტაპი. შეირჩა 4 წარმატებული ბიზნეს ჯგუფი, რომელიც ჩვენი დახმარებით მიიღებენ გარკვეულ დაფინანსებას, საგრანტო დაფინანსებას და განვითარონ თავიანთი საწარმოო ხაზები და აგროპროცესებში დაეხმარებინ ასევე მსხვილი აგროტექნიკის შეძენით.
19 დეკემბერს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი საქართველოს პარლამენტის წევრი ლევან ქარდავა ობუჯის თემში მცხოვრებ ტაბახუების 5 შვილიან ოჯახს ესტუმრა. დეპუტატმა მათ 400 ლარის ოდენობის ფულადი თანხა და საახალწლო საჩუქრები პირადად გადასცა. აღსანიშნავია, რომ ლევან ქარდავა ამ ოჯახს ფინანსურად ყოველთვიურად ეხმარება. დეპუტატთან შეხვედრისას ოჯახის დიასახლისმა განაცხადა, რომ ბავშვების სკოლაში წასვლას ვერ ახერხებენ ზამთრის ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის უქონობის გამო. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი ტაბახუებს უახლოეს დღეებში ტანისამოსის შეძენას და მომავალშიც დახმარებას დახმარდა. ფულადი, თანხა და საჩუქრები დეპუტატისგან ზარქვების 100-ით დაავადებულმა ორმა მცირეწლოვანმაც მიიღო. იმავე დღეს ლევან ქარდავამ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მცხოვრები ვეტერანებიც მოინახულა და თითოეულ მათგანს 400-500 ლარის ოდენობის ფულადი, თანხა და ტკბილეულები მიუტანა. ლევან ქარდავას მოულოდნელმა სტუმრობამ და საჩუქრებმა ვეტერანები და მრავალშვილიანი ოჯახები დიდად გაახარა. Мой спаситель, мой спаситель родной, дай Бог тебе здоровья. А что ты не пришел, не поздравил мне, 86 лет было позавчера. Позавчера было, а поздравить, значит, не знал, правда. Дай Бог тебе здоровья, ты все мне помог. И за воду, и за свет, на меня 80 рублей написали. И только твоя помощь мне помогала все. ბატონმა ლევან ქარდავამ დიდი პატივი დაგუდო და გვესტუმრა ოჯახში. დიდი მადლობა ყველას. დიდი მადლობელია ბატონი ლევანის. ბავშვებისთვის ძალიან მჭირდებოდა ფული. ცუდი მდგომარეობა მაქვს, მე სოციალური სკიმაზლებენ მადლობელი ვარ მათიც, მე არ მაქვს საწინამდებო რამებს, მაგრამ მაგარად დამეხმარა ბატონი ლევანი. ძალიან მოკრძალებულია ის საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. სასურველი იქნებოდა რომ მეტი შეგვეძლოს, მაგრამ ელემენტარული ყურადღებაც საზოგადოებისგან მათთვის მნიშვნელოვანია და ამ ახალი წლების წინ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო რომ მე პირადად მევსულიყავი და ყოველ მათგანისთვის მიმელოცა ახალი წელი და მეგრძნობინებინა რომ ჩვენი თაობა ვაფასებთ მათ ღვაწლს, რადგან ჩვენ მათი დავიწყებით მომავალს კარგავთ. მეტომ მე მინდა მათ ყველას მიულოცო ახალი წელი და საერთოდ ზოგადად ყველას მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი და უსურვო რომ ყოველ მომავალ ახალ წელს უფრო ნაკლები პრობლემებით შევხვედროთ. დეკემბერს წალენჯიხის მთავარი ბიბლიოთეკის სამკითხველო დარბაზში ჩატარდა გურამ რჩეულიშვილის დაბადებიდან 80 წლისთავისადმი მიძღვნილი შემოქმედებითი საღამო. გურამ რჩეულიშვილი დაიბადა 1934 წლის 4 ივლისს თბილისში, 1957 წელს დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ისტორიის ფაკულტეტი. პირველი მოთხრობები, რომლებმაც დიდი წარმატება მოუტანა, ჟურნალ „ცისკაში“ გამოაქვეყნა 1957 წელს. სულ 3-მდე წელი იღვაწა სამწერლო ასპარესზე. წერილი სიცოცხლეში მხოლოდ მისი 7 მოთხრობა გამოქვეყნდა. მოთხრობათა პირველი კრებული „სალამურა“ მისი გარდაცვალების შემდეგ 1961 წელს გამოიცა. რჩეულიშვილის ნაწარმოებები თარგმნილია გერმანულ, უნგრულ, ბულგარულ, ლიტვურ, ჩეხურ და რუსულ ენებზე. მისი სცენარები გადაღებულია ფილმები „ალავერდობა“ და „უსახელო უფლისციხელი“. გურამ რჩეულიშვილი თავის თაობაში გამორჩეული ახალგაზრდა იყო თავისი ცხოვრებისეული და მწერლური სტილით. იგი 1960 წელს 26 წლისა ტრაგიკულად დაიღუპა ქალაქ გაგრაში, როცა მღელვარეს ხვაში გადაეშვა უცნობი რუსი ქალიშვილის გადასარჩენად. გურამ რჩეულიშვილის დაბადებიდან 80 წლისთავისადმი მიძღვნილ შემოქმედებით საღამოს ესწრებოდნენ პედაგოგები, ინტელიგენციისა და კულტურის სფეროს წარმომადგენლები. მოწვეულმა სტუმრებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს ახალგაზრდა შემოქმედი და ისაუბრეს მის ტრაგიკულ ცხოვრებაზე. ასევე საღამოზე გურამ რჩეულიშვილის ხსოვნის საპატივცემლოდ რამდენიმე კლასიკური ნაწარმოები შეასრულა პატარა ზვიაჩანა. გურამი იყო თურმე საოცრად, ეს იყო უკეთილშობილესი, ძალიან ამაყი ადამიანი. ადამიანი, რომელიც სავსე იყო სიყვარულით, სავსე იყო სიკეთით, სავსე იყო რაღაც უშრეტი ენერგიით, წინსვლის და ძალიან ამაყი ამ დროს. აი იქ ნუგზარი წერს, რომ იმ მომენტში, როდესაც მან ორი გამოიყვანა, გოგო გამოიყვანა, მერე ორი რუსი ყოფილა ის, რომლებიც უნდა გამოიყვანა და ისინიც გამოიყვანა და უთხრეს, რომ კიდევ არიან ადამიანები და ისევ გასცურა მან უკან, როცა უკვე შეეძლო, რომ ამოსულიყო და მერე ის ვეთმენი რომ მოვიდა და ყველანი გაუშვა,
მას შეეძლო აი მისთვის ხელი რო ჩაეჭიდათ დაუშვათ მან იქაცო გამოამშხავნაო თავისი რაღაც საოცარი სიამაყე და ნებისყოფა უტეხობა რომ თვითონ უნდა გამოსულიყო თვითონ უნდა დაეძლია ეს სტიქია რიტმია გურამ ჩეულიშვილის პროზაში პოეზიის რიტმია ხო ყოველი ბგერა დაწერტულია ალავერდობას მასწავლეთ სკოლაში საუბედუროთ სპას კი უსახელო უფლის წული უსახელო უფლის უფლის წული იმასაც მასწავლეთ და მარტო ბარათაშვილის არ იყოს მერანი რო დარჩენოდა მას გურამ ჩეულიშვილი მარტო ალავერდობით დარჩებოდა ქართულ პროზაში ბრძოლის ისეთი ფრაზა რომელიც არასოდეს ალბათ არ დაკარგავს თავის ხიბლს და ვიტყოდი ფუნქციას დანიშნულებას ბრძოლის ჟინი ალავერდობიდან არის ეს ის ბრძოლის ჟინი შენებაშია და არა აშენებული კბოლაში ამ ტრაგიკულ პიროვნებაზე საერთოდ იმ თაობის რამდენიმე შემოქმედს დისიდენტებს там კონდა მე პირადი ნაცნობობა ვინც ებძოდა ჯოჯოხეთის კომუნისტურ იმპერიას ტერორისტებს. გურამიც ერთ-ერთი იმათაგანია. ქართველობა, იბერიელობის განხორციელება, ცის წეს და შესაბამისად ქრისტესგან განუკვეთრა. მე მაბადიეთ რო ფეხზე არ აგაყენებ. თორსა ქართველობაზე ასეთი უმძიმესი სიტყვა, მაშინ სასურველი იყო რომ ამდგარიყო. იგორო აქ თქვენი წინაპარი ქმნიდა ამას და არა მე არტო და არა რომელიმე როგორი გენიაც არ უნდა იყოს დებესიერი და მე თუ გურამისთვისაც გამოსავალი იყო ის რაც მე უკვე ვთქვი არა მე არამედ ქრისტე ჩემში გურამ ჩეულიშვილი პირადად ტკივილი იყო ჩემი ბავშვობიდანვე მე ვკითხულობდი მის მოთხრობებს, რომელიც იბეჭდებოდა ჟურნალ „ცისკარში“. და უკვე 1960 წელს, რო გავიგე რომ ის მოკდა, ბევრი მიტირია მასზე. ორი წლის შემდეგ ჩვენს ოჯახსაც დაატყდა საშინელი ტრაგედია თავს. ასე რომ ის ტრაგედია და ეს ჩემი ოჯახის ტრაგედია რაღაცნაირად ერთმანეთს პარალელს ვავლებდი მუდამ. და ყოველთვის მინდოდა მე ვინაიდან ბიბლიოთეკაში მუშაობ მასზე ღონისძიება გამეკეთებინა მაგრამ ჩემი თავი არ მიმაჩნდა საამისოდ მომზადებულად წელს როცა დაიწერა და გაიჟღერა რომ გურამ ჩეულიშვილს 80 წელი უსრულდებოდა გადავწყვიტე რომ გამებედა ეს ღონისძიება დღეს 21 დეკემბერს ჟორამ ზარელუას სახელობის საჭადრაკო სახლში დაიწყო წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ღია პირველობა ჭადრაკში. სპორტულ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებენ ახალგაზრდა და ვეტერანი მოჭადრაკეები. თამაში მიმდინარეობს შვეიცარიული სისტემით 7 ტურად. ტურნირის მიზანია საუკეთესო მოჭადრაკის გამოვლენა და საერთოდ ჭადრაკის პოპულარიზაცია. ღონისძიების ორგანიზატორია წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სასპორტო ცენტრი. ბავშვებიდან გვიყვარ ჭადრაკი. გამომდინარე აქედან ჭადრაკს ერთხელ რო შეიყვარებ ის უკვე გონებიდან არ გამოდის და სადარბულშია ასაკი არის ჭადრაკმა და არაფერი ვისაც ჭადრაკი მოყავს ის გონიერი კაცია ყვიანი კაცია ხალხს არაფერს არაფერს არ დაუშლის და სულ ნაღელ საზოგადოებაში იქნება მე თანხმები ბატონო ჭადრაკი არის ვინის ასავარჯიშებიდი ერთ-ერთი საყვარელი სახეობა რომელსაც დიდი ტრადიციები აქვს წალენჯიხის რაიონში მას ყველა საგებო ჩდება ასე რომ იმედია აი ეს თევადელი ფიგურიც კიდე ერთი ნაბიჯი არის სამონტაჟო სიყვარულის გამოხატულების ჭადრაკის ადმინისტრაციის რეგიონში. დღეს ჭადრაკის სახლში ტარდება ძალიან საინტერესო ღონისძიება, მუნიციპალიტეტის პირველობა ჭადრაკში, რომელიც არის ორგანიზებული ჩვენი მუნიციპალიტეტის სპორტული ცენტრის მიერ. ახლა ვიცით ჩვენი რაიონის 20
უძლიერესი მოჭადრაკე შეეჯიბრება ერთმანეთს და გამოვლინდება მათ შორის უძლიერესი. ტარდება მუნიციპალიტეტის ჩემპიონატი ჭადრაკში. ასეთი სახის ღონისძიებები ამ სახლში ძალიან ბევრჯერ ჩატარებულა, ნაკლებად ჩატარდება. მინდა მივესალმო ყველა მონაწილეს, მის მონაწილეობას მივიღებ დღეს ამ ტურნირში. მოულოცო წინასწარ შობა ახალი წელიწადის მოსასწაულები და უსულო გამარჯვება, რა თქმა უნდა, ამ ტურნირში. ასეთ იყო 21 დეკემბრის საინფორმაციო გამოშვება ობიექტები. მე ზღა დამრჩენია 21 კვირით დაგემშვიდობოთ. კარგად სადებოთ.